თუ სხვა კონფესიებსაც აქვს თავისი ასე ვთქვათ ადგილების გარშემო წები, იმათაც უნდა ეკუთვნოდეს. კარგია რომ სამინისტრომ გაიარა კონსულტაცია მართლმადიდებელი ეკლესიის საპატრიარქოსთან, მაგრამ აუცილებელი იყო რომ გაევლო სხვა სხვებთანაც, ხო? ესეთი ტიპის კონსულტაცია საკონსტიტუციო განმარტავს რომ ეკლესიაში იგულისხმება არამხოლოდ უნდა იგულისხმებოდეს არამხოლოდ მართმადებული ესე საპატრიარქო, არამედ სხვა კონფესიებიც უნდა იგულისხმებოდეს, როდესაც ესე ჩანაწერზე არის. ამიტომ მე ვიცახი რომ იმათ რა თქმა უნდა ეკუთვნოდეს, ახლა ტყეში რო არის რაღაცა ეკლესია იმის გარშემო, რა თქმა უნდა იმის საკუთრებაში უნდა იყოს და არა მიჩენილში, იმიტომ რომ გარკვეული თავის საქმიანობა წარმართოსო ის საეკლესიო სამონასტრო ცხოვრებაში არ შეუშალოს ვიღაცამ ხელი და რაღაცა არ აუშენოს და არ დაუბინძუროს და ასე შემდეგ და თვითონაც თუ რაღაცა შენება უნდა, ისე რომ ისტორიული ეს ქარგი არ დაარღვოს, შეიძლებაოდეს. ახლა ეხონდეთ ამდენობთ არ შეუძლიათ აშენებაც კი თავის მიჩენილ დღეებში.